დღეს ის მოგახსენებთ ჩვენ თუ რა სიტუაციაა დღეს ირანში, ირანის დღევანდელ სიტუაციაზე, მის მომავალზე, მის ეკონომიკაზე, პოლიტიკაზე, კულტურაზე, განათლებაზე. Კიდევ ვიმეორებ, ჩვენთვის ირანი არის დიდი მეზობელი, უდიდესი მეზობელი ერთ-ერთი და დასაბარსებელი. کشت و صنعت به طریقه مکانیزه و صنعتی رو را بندازن مگه خیلی به تکرتوشی که به ساپلیس میارنه و بسه دویت این نیست پروشی ساکمه ها دیدی پوتنسیالی ها امیتام ایرانی با این مینوستی رو بسرس از افورت سیلیب تکرتوشی ام سپروه بشه ستیلو سرم زید تداد اینوستی رو با موافقینوست ام سپروه بیس مکانیزه رو بیس میمارتوله Ադրո գանսակությանպիտ սախորադղեմոն դասետ պասուսացեմիս պերով այդ տուրիզմի, ռամթենացում զայլեմ դոր տուրիզմ սուպայ նախավուծ զակարտովոշի, ասև է ամ մի մարդուլ է բիտմ։ Ակտիվրած խորձել դեպա ինվեստ گره مستحکمی رو که میخوایم بین ایران و گرجستان ببندیم رو بتونن باز کنن მეარე ერთხელ გამიმეორე სხვა განდაწყვეტილება თქვენთანაც მიმეორებ, რომ გარდა მთავრობებს შორის ურთიერთობებისა, ძალიან კარგად ვითარდება და ძალიან კარგად ვითარდება საზოგადოების დონეზე ურთიერთობებით და ჩვენ გვინდა, რომ ეს ურთიერთობები და კავშირები ორი ქვეყნის საზოგადოებებს შორის იმდენად მყარი იყოს, რომ ვერ არ ვითარდება, ვერ მოახერხოს მათი გახსნა.